სად შეიძლება გავიკეთოთ თბილისში საუკეთესო პერმანენტული მაკიაჟი, თუ არა Brow and Lash Bar-ში, რომელსაც აქვს ორი ფილიალი, ფალიაშვილზე და ყაზბეგზე. დავიწყებთ პროცედურას, ეს არის before. როგორც გითხარით, 3 წლის შემდეგ მასტერ ელვირასთან დავდივარ, ვახსენეთ ჩემს თორებში და after-საც აუცილებლად დაგენახებით. მე ვეწვიე ფალიაშვილის ფილიალს, რომელიც მდებარეობს 21 ნომერში და უკვე ვახსენე, რომ დავდივარ ყოველთვის მასტერ ელვირასთან, რომელიც ჩანს კადრში, უკრაინელი გოგონა არის. ჩემთვის არის საუკეთესო და მგონია, რომ ესეთი შედეგი თბილისში მართლა არსად არ არის. თანაც რაც მთავარია, არის ძალიან ბუნებრივი. ნახავდით, სანამ დაიწყებდა პროცედურას, მანამდეც კი ისე მქონდა გაკეთება, თითქოს არ მჭირდებოდა და ახალგაკეთებულივით მქონდა. არადა უკვე მეოთხე წელი დაიწყო, რაც მაქვს გაკეთებული წარბით. პროცედურა არის თითქმის უმტკივნეულო და დაახლოებით 1 საათი გაგრძელდა. რაც შეეხება ფასს, გადავიხადე 406 ლარი, თავისი აი ამ მოსავლელის საშუალებით და მე მითხრა, რომ აღარ მჭირდება განმეორებით გადატარება. თუმცა ზოგიერთს შეიძლება დაჭირდეს. როგორც ყოველთვის ძალიან ლამაზად გამიკეთდა, ესეც თუთაც უნდა მოუარო წარბებს. გვერდს მოვნიშნავ და დეტალებზე, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მიმართოთ. მადლობა!